გამარჯობა ბავშვები, მე ვარ ზალიკუ. აი ჩვენ კლავ შეხვდით ერთმანეთს, ეს არის გადაცემა ვისწავლოთ ხატვა. მე ვიცი რომ თქვენ ხატვა ძალიან გიყვართ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წერილი გონდის და ერთ-ერთი იმასაც კი მწერდა რომ იცი მე ცოტა მიჭირს ხატვა. კი მე ეს მის შეიძლება არ გამოგდით, მაგრამ რომ გამოგივიდეთ და ისწავლოთ ხატვა საჭიროა პირველ რიგში ონდომება, რა თქმა უნდა ამ საქმის სიყვარული და ძალიან ბევრი შრომა. უნდა ხატოთ რაც შეიძლება ბევრი. რა თქმა უნდა, თქვენს მშობლებსაც შეუძლიათ თქვენთან ერთად ხატონ. შეგიძლიათ შეეჯიბროთ კიდეც. მე რომ ნახოთ ვინაჯობებს, მე ვიცი რომ თქვენ მშობლებს აუცილებლად აჯობებთ. მოდით დღეს დავხატოთ ამ წერილებიდან ბევრი წერილი მომდის მეთქი რო თქვი. ერთ-ერთი სულილი იყო მინდა ვისწავლო კურდღლის დახატვა. მოდით დავხატოთ კურდღელი. ციყვი და თავი. ჩემთან ერთად არიან ჩემი პატარა მეგობრები აქ, მარიამი, სანდრო და ნინო. გამარჯობა ბავშვებო. გამარჯობა ზალიკო. მაშასე, მოიმარჯვეთ ფანქრები და ფუცლები თქვენ ჩემო პატარებო და დავიწყოთ ყველამ ერთად ხატვა. ვიწყებთ ასე. დავხატოთ ჯერ კურდღლის თავი. ახატეთ. წრე. ამ წრეში ჩავხატოთ ოვალი. აი ესეთი სამკუთხედი დავხატოთ. წვირი. ამ სამკუთხედიდან ქვევით ჩამოდის ერთი ხაზი, მეორე ხაზი. კუდღელს აქვს დიდი კბილები და ჩვენც დავხატოთ აი ესეთი ორი დიდი კბილი. დავხატოთ თვალები. ორი ოვალი, ერთი, ორი. ეს შეგიძლიათ გაამოქოთ. ორი ოვალი. ამაში ჩავხატოთ თვალები. სამი ხაზი ულვაში. ერთი, ორი, სამი. სამი იქიდან, სამი იქიდან. უფრო სასაცილოა რომ გამოვიდეს. დავხატოთ წარბები. ცოტა გაკვირვებული გამოდის ჩვენი კურდღელი და ყურები. რა თქმა უნდა, კურდღელს დიდი ყურები აქვს. აი ესეთი. ერთი ყური შეგვიძლიათ აი ესე ჩამოუწიოთ. ჩავხატოთ კურდღლის ყურში კიდე ესეთი პატარა ყურის მსგავსი. დავკეთოთ ქოჩორი. ჩვენ შეგვიძლია ყურდღლის თმები გავუმუქოთ, რომ უფრო მეტად კარგად გამოჩნდეს. აი ეს. დავხატოთ ტანი. აი დააკვირდით რა შეიძლება. აი ესეთი. ჩამოვხაზოთ ესე. ორიანი ხოჭი თუ გვიწერება. აი დავხატოთ. ერთი ორიანი, ეს არის უკანა ფეხი და ყურდღლის ინა თათი დავხატოთ. შეგიძლიათ მეორე ხელში ყურდღელს რა უყოს? სტაფილო. დავაჭერინოთ სტაფილო. აი როგორ მარტივად იხატება სტაფილო. და ამ სტაფილოს აი ესეთი ხაზები გაუკეთეთ. უფრო მეტად დაიმსგავსება სტაფილოს. ეს ხელი დავასრულოთ ხელის ხატვა. მეორე ფეხი აქედან ესე გამოვაჩინოთ.
წინ ეს მუცელი ხაზი შევაერთოთ ესე გავამუქოთ კარგად გამოჩნდეს ცხვირი ჩვენი ყურძღლის ეს მარტივად ადვილად შეიძლება დაიხატოს ყურძღელი კუდი აუცილებლად ესეთი პატარა ფუმფულა კუდი აქვს ჩვენს ყურძღელს ასე მარტივად გამოვიდა ჩვენი ყურძღელი ხوار გაგიჭირდეთ ჩვენ ციყვით ესეთი ადვილი დასახატია ამიჯერეთ აი შეხედეთ როგორც ყურძღელს გავუკეთეთ თავი ამასაც ოვალი ოვალი არა მრგვალი შემოხაზოთ წრე შევაერთოთ შეიძლება ქოჩორიც აი დახატოთ როგორი ყურები აქვს ციყვს დახატეთ სამკუთხედი მაგრამ სამკუთხედის ბოლოში აი ესეთი ხაზები გავუკეთეთ ჩამოხაზოთ ესე როგორც კურდღელს გავუკეთეთ ანალოგიურად ციხსაც გავუკეთოთ და უხატოთ ოვალი და წვირი ამ წრეში ჩახატოთ პატარა წრე და გარშემო გავამუქოთ როგორც კურდღელს დაუხატეთ ასევე ციხს გავუკეთოთ ისეთი პირი მაგრამ წვილები არ გვინდა უბრალოდ აი ქვევით პირი გავაღებინოთ ეს უჩის ხაზი შიგნით ეს პირი გავამუქოთ რომ კარგად გამოჩნდეს დავუხატოთ თვალები საით იყურებოდეს კურდღელი ეს ციყვი თქვენი ნება საითაც გინდათ იქით გაახედეთ მოდი მე კურდღელისკენ გავახედებ ჩემს ციყვს შავ დიდ წერტილებს დასვამთ იქით საითაც გინდათ რომ იყურებოდეს ჩვენი ციყვი შესაბამისად წარმებით გავუხატოთ როგორც კურდღელს და ტანი ესე ხელში დავაჭერინოთ ციხს გირჩა უყურეთ ერთი ხელი მეორე ხელი დახატეთ კვერცხის ფორმა და ერთმანეთის პარალელურ ხაზებით ასე გაკეთეთ ბადე ოდენო ტონი დაადეთ რომ გამოგხდეს ეს გირჩა გამოვიდა და ამ უბრალოდ დავხატოთ ფეხები ციყვის შეხედეთ რა შეზამ ესე ერთდება აქ ტანთან ეს ფეხი ეს ფეხიც სარგულოთ იქითკენ ერთმანეთს უნდა გავდეს ორი ხაზი ეს თითებია ჩვენი ციყვის შეგიძლიათ სტაფილოს ფრად მერე გააფერადოთ ციყვი ოღონდ აი ეს მუცელი გაუფერდით უფრო ღია ფერით მაგალითად ღია სტაფილოს ფერით როგორი კუდი აქვს ციყვს ერთი კაი ადამიანი მემნიუდა კუდ ბუთქუნა ციყვიაო მოდი ჩვენც ციყვს აი ესეთი ბუთქუნა კუდი გავუკეთოთ ესე კუდ ბუთქუნა ციყვი გამოგვივიდა
ადამიანი ვიღიმე თუ დაყურები ხართ ესეთი ნაუჭები უჩდება ახლა მოდი ჩვენს გაღიმებულ ციხსაც ორი პატარა ნაუჭი გაუკეთეთ უფრო საყვარელი გამოჩდება ხوار გაგიჭიდეთ ბავშვო გაიცერეთ თქვენც არ გაგიჭიდეთ იმდენად მარტივი და ადვილია ხატვა თუ მოინდომებ მოდით დავხატოთ თაგვი როგორ უნდა დაიხატოს ძალიან მარტივად თაგვი აი ახლა გაჩვენეთ დახატეთ წვეთი წვეთის დახატვა ხო იცით ოღონდ ამოტრიალებული ესე ამ წვეთის ქვევით დავხატოთ ცხვირი ორი ოვალი ერთი აქ მეორე აქ ეს არის ჩვენი თაგუნას ყურები ოთ აი შეხედეთ აქ ხაზები ისე გააკეთეთ უფრო მეტად და ის გავსება თავს ტანი ახატეთ წრე ოთ თავი შედიოდეს ამ წრეში პატარა ძალიან პატარა ფეხები პატარა ხელები რა თქმა უნდა კუდი ოცი ციხთან გასხვავებით ამას კუდბუთქუნა კუდი არა პატარა ეგეთი კუდი აქვს და თვალები ორი ოვალი დახატეთ აქ შიგნით თეთრი წერტილი დაუტოვეთ და მთლიანად ეს ოვალი გააშავეთ შეხედეთ როგორი მარტივი და ადვილია ეხლა გავაკეთოთ უფრო მეტად გამდიდრდეს ჩვენი თაგუნა დავხატოთ წარბები ყველას ქოჩური გაუკეთე და თაგუნარა დააშავა ამასაც პატარა ზევით აი ამ ადგილას ქოჩური დავხატოთ თაგვი დახატეთ ნაცრისფერი და აი სულ ეს იყო რაც მინდოდა მეჩვენება ხო მოასწრეთ ჩვენ კვლავ შეხვდებით ერთმანეთს ეს არის გადაცემა ვისწავლოთ ხატვა მომწერეთ თქვენი სურვილები რა გინდა თუ დავხატოთ მეილზე ზალიგო დაღლუკა zaligo@gmail.com აუცილებლად გავითვალისწინებთ აბა კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე